მოგესალმებით, მეგობრებო. Დღეს არის 25 ოქტომბერი და ქართველი ხალხის გამარჯვებამდე დარჩა სულ რაღაც 30 საათი. ცხადია, რომ ხვალ ისტორიულ არჩევნებზე ქართველი ხალხი აკეთებს არჩევანს ევროპული მომავლის, ძლიერი ქართული სახელმწიფოს და დემოკრატიული მომავლის სასარგებლოდ და ეს იცის რუსულმა რეჟიმმა, რომელიც დღეს ითვლის ჩვენს ქვეყანაში საკუთარი ხელისუფლებაში ყოფნის უკანასკნელ საათებს. მაგრამ რეჟიმი არ ნებდება და ყველანაირი გზებით, მათ შორის კომიკურად სასოწარკვეთილი ცდელობით, ცდილობს, რომ შეუშალოს ხელი ქართველი ხალხის თავისუფალი ნების გამოხატვას იქ, სადაც ზუსტად იცის, რომ პირწმინდად აგებს არჩევნებს. და ეს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის ჩვენი სახელოვანი შრომელი ემიგრაცია, რომელიც ტოლვილებად აქცია საკუთარი ქვეყნიდან ბიძინა ივანიშვილმა და დღეს ცდილობენ, რომ ამ ხალხს წაართვან არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ჩვენთან შემოვიდა ინფორმაცია, რომ ისრაელში, სადაც ერთადერთი საარჩევნო უბანი გაიხსნა, ცდილობენ, რომ წაართვან არჩევნებში მონაწილეობის უფლება 2000-ზე მეტ საქართველოს მოქალაქეს, ვინც არის დარეგისტრირებული ამ უბანზე. Და ეს ხდება მიზან მიმართული საბოტაჟის გზით, როდესაც ქართული ოცნების წარმომადგენლები კომისიაში აპირებენ, რომ არ გამოცხადდნენ ხვალ საარჩევნო დღეს არჩევნების ჩასატარებლად. მე მაქვს ინფორმაცია, ყოველ შემთხვევაში ესე გვაცნობეს ჩვენ, რომ აი ამ სპეცოპერაციას საქართველოს მოქალაქეების და ამ ქვეყნის დემოკრატიული მომავლის წინააღმდეგ ხელმძღვანელობს საქართველოს ყოფილი ელჩი ლაშა ჟვანია. მე ახლა მინდა, რომ მივმართო მას პირადად, რომელსაც დიდი ხანია ვიცნობ, იმიტომ რომ წარმატებით თანამშრომლობდა ბატონი ჟვანია ყველა ხელისუფლებასთან, რომელიც კი ყოლია დამოუკიდებელ საქართველოს გასული 20 წლის მანძილზე. მე მინდა შევახსენო მას და ყველა სხვას, რომ საბოტაჟი და ხელის შეშლა არჩევნების, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. ამ ქვეყანას 27 ოქტომბრიდან ეყოლება ახალი ხელისუფლება. ხელისუფლება, რომელიც არამხოლოდ დააბრუნებს საქართველოს ევროპული განვითარების გზაზე, არამედ დაამყარებს ქვეყანაში მათ შორის კანონის უზენაესობას. და პასუხი მოეთხოვება ყველას, ვინც დღეს ან ხვალ შეეცდება, რომ ხელი შეუშალოს ქართველი ხალხის კონსტიტუციურ უფლებას, განახორციელოს თავისი საარჩევნო უფლებები. მე მინდა ვთხოვო გიორგი სიორიძეს მეტი გითხრათ, მეტი დეტალები კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით. მოგესალმებით. თქვენ იცით, რომ ცოტა ხნის წინ საგარეო საქმეთა სამინისტროს რეკომენდაციით ისრაელში შექმნილი ერთადერთი საარჩევნო უბანი უნდა დახურულიყო, თუმცა საზოგადოების და პირველ რიგში ქართული ემიგრაციის ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად ჩვენ შევძელით, რომ რამატგანში ერთადერთი საარჩევნო უბანი მაინც შენარჩუნებული ყოფილიყო. მე აქვე რამდენიმე სამართლებრივ საკითხს მოგახსენებთ. საარჩევნო კომისია შედგება 17 წევრისგან და არჩევნების დღეს 9 წევრი მაინც უნდა გამოცხადდეს იმისთვის, რომ კომისია შეუდგეს საქმიანობას. ცესკოს 11 სექტემბრის 58 დადგენილების თანახმად, თუ 9 წევრს ჩამოცდება გამოცხადებულ წევრთა რაოდენობა, შეიქმნება სპეცჯგუფი, რომელიც ჩაატარებს არჩევნებს, ოღონდ ეს სპეცჯგუფი უნდა იყოს 7 წევრისგან მაინც შემდგარი. ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, რომ რამატგანის საარჩევნო უბნის თავმჯდომარემ ზაზა სოხანეიშვილმა დაწერა განცხადება უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით, თუმცა რამდენადაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, მოადგილე, დივანი და კიდევ ერთი წევრი არაპირებენ ხვალ არჩევნებზე მისვლას, რაც საფრთხეს უქმნის არჩევნების ჩატარებას ისრაელში. მე იმეც ვიტოვებ, რომ დაახლოებით 2300 ჩვენი თანამემამულე ხვალ მაინც შეძლებს ისრაელში ხმის მიცემას, თუმცა თუ ჩვენი ინფორმაცია დადასტურდა და ეს ადამიანები არ გამოცხადდებიან, ეს უნდა ჩაითვალოს დივერსიად არჩევნების წინააღმდეგ და ეს ადამიანები აუცილებლად აგებენ პასუხს კანონმდებლობით და საქართველოს ამომრჩევლების წინაშე ხვალმდელი მომავლის ხელის შეშლისთვის. მე აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმ წევრებს, რომლებიც დაზუსტებით ვიცით, რომ აპირებენ ხვალ
არჩევნების დღეს გამოცხადება საარჩევნო უბანზე. ეს გახლავთ გიორგი ბერიძე, მამუკა ისრაელიშვილი, მიხაილ ბარამაშვილი, თამარ ბერიშვილი, ნინელი ქოქიაშვილი და მაია კალანდაძე. ეს არის მართლაც დასაფასებელი საფუძველი საქციელი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ადამიანებს აუცილებლად დაუფასებს ქართული საზოგადოება და ქართული ემიგრაცია იმ ღვაწლს, რომელსაც ძალიან დიდ საფრთხეს უქმნიან აღნიშნული პირები, რომლებიც უარსაც ხადებენ ხვალ გამოცხადებაზე და თავისი უფლებამოსილების შესრულებაზე. დიდი მადლობა.